ახლა კი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. ხელოვნების მუზეუმი უამრავ ხელოვნების მუზეუმის კოლექციებში უამრავი შედევრი ინახება. ამ თითოეული მათგანის შესახებ, უმრავლესობის შესახებ სიუჟეტი მოგვეგზავნა ქეთი ვაშაკიძემ. ნახოთ. შედევრები ხელოვნების მუზეუმის კოლექციებიდან. ამ სახელწოდების გამოფენას შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმი მასპინძლობს. ექსპოზიციაზე საცავში დაცული უნიკალური ნამუშევრებია წარმოდგენილი. უძველესი ხატები, უფლისციხის არქეოლოგიური გათხრებიდან მოპოვებული ქვის, ცვლის, ლითონისა და თიხის არტეფაქტები, სვეტიცხოვლის კანკელის ფილა და ყაჯარული მხატვრობის უნიკალური ნიმუშები. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ ექსპონატებისა, რომელთა გაცნობის საშუალებაც დამთვალიერებელს ეძლევა. ეს გამოფენა ნამდვილად არის შესანიშნავი, იმიტომ რომ აქ წარმოდგენილი ექსპონატები უკვე დიდი ხანია აღარყოფილი ექსპონირებული, იმის გამო რომ ჩვენი მუზეუმი გარკვეულწილად რეაბილიტაციაზე დადგა ბევრი წლის წინ, დაიხურა საექსპოზიციო დარბაზები, მხოლოდ ორი საექსპოზიციო დარბაზი იყო დარჩენილი და აქაც იმართებოდა დროებითი გამოფენები, ზოგი შემოსული გამოფენა, ზოგი თვითონ მუზეუმის კოლექციებიდან. სწორედ იმიტომ, რომ საზოგადოებამ ნახოს რამდენი მნიშვნელოვანი კოლექციის მფლობელია საქართველოს ეროვნული მუზეუმი, შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმი და რამდენად საჭიროებს ეს მუზეუმი რეაბილიტაციას, განახლებას, ის რომ აი ეს კოლექციები იყოს სამუზეუმო პირობების შესაბამისად განთავსებული საფონდო სივრცეებში დაცული და იყოს რაც შეიძლება მეტი საგამოფენო საექსპოზიციო სივრცე, რომ საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი იყოს ამ კოლექციების დათვალიერება და იმ კულტურასთან ზიარება, რომლის მფლობელიც გახლავთ ხელოვნების მუზეუმი. გამოფენის კონცეფცია სწორედ ამას გულისხმობდა, რომ გვეჩვენებინა რამდენად მნიშვნელოვანი კოლექციების პატრონი ვართ. მინდა წარმოგედგინოთ არქიტექტურული ფრაგმენტების ფონდი, რომელიც დიდი ხანია, ანუ ერთ-ერთი უძველესი და უმნიშვნელოვანესი ფონდია ხელოვნების მუზეუმში. ის ფონდში ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის უმდიდრესი, საქართველოში უმდიდრესი კანკელების კოლექცია. წარმოგიდგინოთ მინდა ქვის სტელა. ეს არის ერთგვარი მცირე სამლოცველოები, რომლებიც იწვებოდა ღია ცის ქვეშ ეკლესიასთან ახლოს ან სადმე მდინარის პირას. ისინი წარმოადგენდნენ ქვის სვეტებს, ძირითადად ოთხკუთხა ქვეტის, თუმცა გვხვდება მრგვალი სახისად, რომლებიც მაგრდებოდა ბაზისში, ზემოდან მათ ჰქონდათ კაპიტელი, კაპიტელის თავზე კი ორმო იყო სამაგრი, რომელშიც იდგმებოდა თავისუფლად მდგარი ჯვარი. ეს სვეტები, რომლებიც მის ეს ცენტრალურ ნაწილს წარმოადგენენ, ყველა მხრიდან იყო მორთული სხვადასხვა ორნამენტებით. წარმოდგენილი არის ერთ-ერთი ყველაზე ადრეული ნიმუში სტელებისა, ეს არის მე-5-6 საუკუნე ის მიჯნის სტელა, ბოლნისის სიონის מחლობლად არის ის ამოღებული. მეორე ექსპონატი, რომელიც ჩვენი ფონდიდან არის წარმოდგენილი, ეს არის კანკელის ფილა. ეს არის ბარიერი, რომელიც საკურთხეველს გამოყოფს ინტერიერის დანარჩენი ნაწილისაგან. კანკელები არსებობს ქვის, ხის, არსებობს თაბაშირისაც, მაგრამ უმეტესად საქართველოში ქვის კანკელები გვხვდება. ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი სვეტიცხოვლის კანკელის ფილა, რომელიც არის 10 და 11 საუკუნის, სწორედ ამიტომ წარმოვადგენთ, რომ აქ ორი პერიოდის ნიმუშია მეორადი გამოყენების კანკელის ფილა. ანუ 10 საუკუნის ფილაზე თქვენ ხედავთ, ეს არის ფართო მოჩარჩოება, რომელიც მცენარეული ორნამენტით არის შექმნილი, ხოლო ცენტრალურ არეზე არის ჭადრაკული ფორმის გეომეტრიული ორნამენტი. ეს არის 10 საუკუნისა. აი უკვე 11 საუკუნეში, როდესაც მოხდა მელქისედეკ კათალიკოსის მიერ ხელახალი აღშენება სვეტიცხოვლის ტაძრისა, აი იმ პერიოდის არის კანკელის მეორე მხარე, ანუ ის თავიდან დამუშავდა და აქ უკვე წარმოდგენილია ისევ აი ესეთი ფართო მოჩარჩოების ნაწილი მცენარეული ორნამენტით და ცენტრალურ სიბრტყეზე არის გამოსახული ქრისტეს დიდების კომპოზიციის ფრაგმენტი. ზევით წრიულ მედალიონში მთავარანგელოზის გამოსახულება, ქვემოთ არის ტეტრამორფი. გამოფენა ხელოვნების მუზეუმის ყველა კოლექციას მოიცავს. წარმოდგენილია როგორც ქართული, ასევე მსოფლიო ხელოვნების ნიმუშები. ღონისძიების ორგანიზატორთა განცხადებით, ამ კონცეფციით ბოლო ათწლეულების განმავლობაში აღნიშნული ექსპონატები ფართო საზოგადოების წინაშე პირველად გამოიფინა. მათივე განმარტებით, დამთვალიერებელთა დიდი ინტერესის გამო ექსპოზიცია კიდევ ერთ თვეს გაგრძელდება.